Acharis umaglesi sabjos frakcija Ertiani Natsionaluri Mozdraobis tsevri bolo dros acharis umaglesi sabjos mier chadenil kanun dargoebze saubrobs. Petre Zampakhidzis tkmit uchreba uke miechve kanonis satsinaagmdego da sakutari interesebidan gamomdinare mokmedebas. Magalitisatvis man acharis teleradio departamentshi mchelota sabjos dakomplektebisa saarchevno kanonshi ganxortselebuli tsvlilebebi da umaglesi sabjos mier dzviratkhilebuli mankanis shezenis taobaze gamotsxedebuli tenderi daasakhela. Misi tkmit mankanis shesadzeni tankha 2013 tslis biudzhet ჩიკათვალის წინებული არ იყო. შესაბამისად დეპუტატი ვერც ახალი მანქანის შეძენის აუცილებლობას ხედავს და ამბობს, რომ ავთანდილ ბერიძის სარგებლობაში არსებული მანქანები წყობრიდან გამოსული არ არის. დეპუტატი პასუხისმგებლობას საფინანსო საბიუჯეტო კომისიის თავმჯდომარეს აკისრებს. მისი თქმით, ალექსანდრე ჩიტიშვილი არაპროფესიონალია და პოლიცაბჭოს ავთანდილ ბერიძესთან ერთად მისი პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას თხოვს. ალექსანდრე ჩიტიშვილი პეტრე ზამბახიძის ბრალდებას აბსურდს უწოდებს და ამბობს, რომ მანქანის შეძენის საკითხი მომავალ წელს დღის წესრიგში მაინც დადგება. ბოლო პერიოდში განვითარება მოვლენებთან დაკავშირებით მე მაქვს ჩემი პოზიცია, ვფიქრობ, რომ საარჩევნო კანონიც, ასევე საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს მრჩეველთა საბჭოს წევრების შერჩევა. ქართული ოცნების მიერ მოხდა სუბიექტურად კანონ დარღვევით, სასამართლომ შეაჩერა კიდეც ეს გადაწყვეტილება და ბოლო მოქმედება ეს მანქანის შესყიდვაც, რამაც გამოიწვია აჟიოტაჟი და მე ვფიქრობ, სწორედ ამ თვალსაზრისით უნდა გადაიდგას ნაბიჯი და როცა იმჟელებს პარტია ამ საკითხზე აუცილებელია ამასთან ერთად განხილული იქნეს უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის საკითხთან ერთად განხილული იქნეს საფინანსო საბიუჯეტო კომისიის თავმჯდომარის საკითხიც, რადგანაც იგი უშუალოდ ასხვისგებელი ბიუჯეტის მიზნობრივ ხარჯვაზე. მინდა იმედი ბოდო პეტრე ზამბახიძეს მოაროს თავის პარტიას. ჩვენში გაპარტიულ საქმეებს თუ დავარჩიოს პეტრე ზამბახიძის დახმარების გარეშე. რაც შეეხება საფინანსო კომისიას, ავთე პასუხისმგებლობა აქვს საფინანსო კომისიას, ტენდერს არაცხარეს საფინანსო კომისია, ტენდერს აცხარეს აპარატი, ბიურო მიიღო გაწოდილება, ბიუროზე გამოდგა გაწოდება, რომ ტენდერში როცა ჩვენ ქონდა საშუალება არაფინანსო აქტივებში ქონდა თანხა, ამ თანხებს ვიყიდით გენერატორს ვიყიდით, მანქანას ვიყიდით, ეს არის ბიუროზე გაწოდილი საქმე, არ მიიღია მარტო ავტოსის გაწოდილება, მიიღო ბიურომის გაწოდილება, ამიტომ პეტრეს კომპეტენციები ერევა. რაც შეეხება სხვა კანონებს, მინდა გითხრათ, რომ ბორდის კანონში მართალი ვიყავით. ჩვენი პრესიდენტი